ეთერშია გადაცემა იქიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ პარკინსონის დაავადება, ზოგადად რა არის პარკინსონის დაავადება, რა სიმპტომები თვლინდება, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა და როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ჯერ ჰოსპიტალის ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ექიმი ნევროლოგი მიხეილ გოგიაშვილი. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, მადლობა სპეციფიკაციაზე. მოგესალმებით, მეგობრებო. მადლობა კიდევ ერთხელ. თავდაპირველად რა ვახსნათ, ზოგადად რა არის პარკინსონის დაავადება და რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა, ხშირია, იშვიათი, როგორც ჩვენს ქვეყანაში ზოგადად ისე. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის. პარკინსონის დაავადება საკმაოდ გავრცელებული და ცნობილი დაავადებაა. არა მარტო მედიკოსებისათვის, არამედ არამედიკოსებისთვისაც. ეს არის ნერვული სისტემის დეგენერაციული დაავადება. თავისი გავრცელებით მეორე ადგილზე იმყოფება და მოსდევს ისეთ ცნობილ დაავადებას, როგორიც ალცჰაიმერის დაავადება. გავრცელებულია ძირითადად ასაკოვან ხალხში, 65-70 წელს გადაცილებულ მოხუცებში, საკმაოდ ხშირია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს მხოლოდ მოხუცებულთა დაავადება, არც თუ იშვიათად იგი 65 წლამდე ასაკში ახალგაზრდებში გვხვდება და დაახლოებით 20% ავადმყოფებისა პაციენტებისა 65 წელს ქვემოთ იმყოფება და კიდევ უფრო სამწუხარო რაც არის, არც თუ იშვიათად დაახლოებით 5% 25 წლამდე ასაკის ახალგაზრდებში გვხვდება. ეს არის დაავადება, რომლის დროს ზიანდება თავისთვინის ექსტრაპირამიდული სისტემა, ძირითადად ქერქვეშა ბირთვები. ირღვევა ისეთი ნეირომედიატორის გამომუშავება, როგორიც არის დოფამინი. დოფამინის დეფიციტი ვითარდება, რასაც საკმაოდ მრავალფეროვანი გარეგნული გამოვლინებები მოსდევს. ძირითადად ეს არის მოძრაობის დარღვევები, როგორიც არის კანკალი. ყველაზე ხშირი სიმპტომი ამ დაავადების, ყველაზე გვინახია ასეთი მოხუცები, რომელთაც კიდურებში, განსაკუთრებით ხელებში აქვთ ტრილამპლიტუდიანი კანკალი, თითქოს ისინი მონეტებს ითვლიან ხელით მოსვენებულ მდგომარეობაში. ეს არის მოსვენების კანკალი. მოძრაობების გაღარიბება, შეზღუდვა, ბრადიკინეზია და აკინეზია, თითქმის სრულო მოძრაობამდე მიდიან პაციენტები შორეულ შემთხვევებში. შემოტილობა, კუნთოვანი ტონუსის მომატება, იმდენად ტიპიურია ასეთი ადამიანის გამომეტყველება, დგომა, სიარულის მანერა, მოძრაობები, რომ არა ექიმისათვისაც კი ადვილი გამოსაცნობია პარკინსონის დაავადების ამოცნობა. Ну, самцухарот დაავადებას პროგრესირებადი მიმდინარეობა ხასიათებს, წლებთან ერთად მისი სიმპტომატიკა ღრმავდება და ადამიანები ხშირ შემთხვევაში სრულიად შრომის უნარონი ხდებიან, არა მარტო შრომის უნარიანობი, ისეთი ელემენტარული მოძრაობების შესრულებაც კი აღარ შეუძლიათ, როგორიც არის მაგალითად ღილის შეკრა, პირის გაპარსვა, წამოდგომა, დაჯდომა, დახმარების გარეშე, ხშირად შორეულ შემთხვევებში უკვე დამოუკიდებლად ყვებაც კი არ შეუძლიათ მათ და ხშირად ეს სავალალო შედეგები თავდება. ძალიან სიმპტომები მინდა გკითხოთ მიშა ექიმო, თქვენ ახლა ისაუბრებთ რამდენიმე სიმპტომიც იყო, ანუ რაც შესამჩნევია, მაგრამ თავდაპირველად რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, აი როგორი სიმპტომით როგორც ესი დაავადების დებიუტი იწყება, პირველი შესამჩნევის სიმპტომი უმეტეს შემთხვევაში ეს არის კანკალი კიდურებში. კანკალი კიდურებში, რასაც შემდეგ უკვე მოძდევს დროთა განმავლობაში მოძრაობების, აქტიური მოძრაობების შეზღუდვა. ადამიანს ძირითადად მოძრაობები უჭირს, დგომა, სიარული, ელემენტარული საქმიანობის შესრულება, წერის მანერაც კი ეცვლება ადამიანს. აღმოვაჩენთ ამ სიმპტომებს, აი როდის უნდა მივმართოთ ექიმს და დიაგნოსტიკა როგორ ხდება, ასე ვთქვათ, ამ დაავადებით? ექიმს, რა თქმა უნდა, რაც უფრო დროულად მიმართავს პაციენტი, მით მომავალი პროგნოზისათვის ეს უკეთესი. ნებისმიერი
ანკალი, რომელიც ადამიანს ეწყება, არის საყურადღებო სიმპტომი, გაუცილებლად ექიმს უნდა მიმართოს. ნებისმიერი კანკალის ტრემორი არ ნიშნავს, რომ არის პარკინსონის დაავადება, მაგრამ მაინც ყოველთვის საყურადღებოა. იმიტომ რომ შემდგომში ძალიან ხშირ შემთხვევაში, განსაკუთრებით თუ საქმე გვაქვს ასაკთან დაკავშირებით, როგორც წესი ეს უმეტეს შემთხვევაში პარკინსონის დაავადების დებიუტია. ამიტომ ნებისმიერი კანკალის მოძრაობის გაძნელების დროს ექიმს პაციენტმა აუცილებლად უნდა მიმართოს. გასაგებია. როგორ ხდება, ასე ვთქვათ, მკურნალობის მეთოდი? არის ეს მედიკამენტური თუ სხვა ტიპის მკურნალობა მიმდინარეობს? მედიცინამ საკმაოდ დიდ წარმატებებს მიაღწია ფარმაკოთერაპიაში. შექმნილია უამრავი პრეპარატები, რომლებიც დაავადების სიმპტომატიკას მნიშვნელოვნად ამცირებს და პაციენტის მდგომარეობას აუმჯობესებს, სიცოცხლის ხარისხს აუმჯობესებს. თუმცა დღესდღეობით მკურნალობის ისეთი მეთოდი მიღწეული არ არის, რაც განკურნებას გამოიწვევს. მაგრამ საკმაოდ დიდხანს შეგვიძლია გავახანგრძლიოთ ადამიანის მდგომარეობა, რომ მან ხარისხიანად იცხოვროს და შეინარჩუნოს შრომის უნარიანობა. გასაგებია. თუმცა მედიკამენტური თერაპიის გარდა თანამედროვე მედიცინა იმდენად წინ წავიდა, რომ ქირურგიული მეთოდებიც კი არსებობს ამ დაავადების მკურნალობის, რომელიც არანაკლებ წარმატებულია. ქირურგიული ჩარევები ჩვენს ქვეყანაში თუ ხდება, თუ არის ამ ხრივ? სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ჯერჯერობით ფართოდ გავრცელებული ისე არ არის, როგორც ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ ამ ხრივ წინსვლა ნამდვილად არის. რასაც ქვია ტვინის ღრმა სტიმულაცია ჩვენს ქვეყანაში უკვე წარმატებით მიმდინარეობს და არის შემთხვევები, როდესაც სტერეოტაქსიული ოპერაციებიც ჩატარდა წარმატებულად პარკინსონის დაავადებაზე. ამ ხრივ ჩვენს ქვეყანასაც აქვს საბედნიეროდ გარკვეული მიღწევები. ძალიან კარგი. ბატონო მიშა, რისკი ჯგუფებზე რო ვისაუბროთ, თქვენ ასაკობრივი კატეგორიები თავდაპირველად საუბარში გამოყავით. გარდა თქვა ეს ასაკობრივი, აი ვინ შედიან ეს ჯგუფებში და გენეტიკურად თუ ითვლება ეს გენეტიკური დაავადებადაც? ასაკი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი რისკი ჯგუფია. სქესით რაც შეეხება მამაკაცებში უფრო ხშირია ვიდრე ქალბატონებში. პარკინსონის დაავადება მარიცის რასა, ყველა რასის წარმომადგენლებში თითქმის ერთნაირად არის გავრცელებული. გენეტიკური ფაქტორების არსებობა დაავადების განვითარებაში დადასტურებული არ არის. პარკინსონის დაავადებაზე რომ ვილაპარაკოთ როგორც გენეტიკურ დაავადებაზე, ვერ ვისაუბრებთ ამ ეტაპზე, თუმცა არსებობს მონაცემები, რომ მემკვიდრეობითი განწყობა ამ დაავადებისა არსებობს. ადამიანს უფრო მეტი შანსი აქვს დაავადებისა, თუ მის ახლობლებში, ოჯახის წევრებში, წინაპრებში ეს დაავადება არსებობს. პარკინსონის დაავადება, ეს ერთი, რასაც იდიოპათიური დაავადება ჰქვია, რომლის მიზეზი პრაქტიკულად უცნობია, მაგრამ აგარად ამის არსებობს მეორადი პარკინსონის ფორმები, რომლებიც უამრავ რისკ ფაქტორებთან არის დაკავშირებული. ეს არის თავის ტვინის სისხლძარღვოვანი დაავადებები, ეს არის თავის ტვინის მოწამვლები, მძიმე მეტალებით, თავის ტვინის ტრავმები, ხშირად ხდება პარკინსონის დაავადება. ნარკოტიკების მომხმარებლებში ძალიან ხშირია ეს დაავადება. ეს სამწუხაროდ ბევრ ახალგაზრდას შევხვდებით ტიპიური პარკინსონიზმის სინდრომით, რომელიც ძირითადად თვითნაკეთი ნარკოტიკების მომხმარებით არის გამოწვეული. მძიმე მეტალებით მოწამვლის დროს ხშირია. მეხანძრეებში ხშირია, რომელთაც ხანძრების გამონაბოლ ქვის ხშირი ჩასუნთქვა უწევთ. საქართველოს სინამდვილეში ხშირია ჭიათურაში მაღაროელებში ვაგანუმით მოწამვლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი მიზეზი არსებობს, რომელიც მეორად პარკინსონიზმს იწვევს. და პირველადი პარკინსონიზმი და მეორადი პარკინსონიზმი ერთმანეთისგან პრაქტიკულად არ განსხვავდება და მკურნალობის მეთოდიც ერთი და იგივეა. კი ბატონო, თუ შეიძლება პრევენციის მიზნით რაიმეს გაკეთება, თავიდან რომ ავიცილოთ პარკინსონის დაავადებას? იქიდან გამომდინარე, რომ დაავადების მიზეზი პრაქტიკულად უცნობია,
პრაქტიკულად უცნობია თანამედროვე მედიცინისათვის, ამიტომ წინასწარ აიმე ღონისძიებების გატარება, რომ თავიდან ავიცილოთ დაავადება, ძალიან პირობითია. სამწუხარო თქვენ თქვით, რომ ანუ განკურნებადი არ არის და პროგრესირებადია, მაგრამ რემისიის მდგომარეობის და საკმაოდ ხანგრძლივი გაუმჯობესება შესაძლებელია, თანამედროვე მედიცინას ამის შესაძლებლობები ნამდვილად გააჩნია. და ერთ არის ბოლოს, რომ შევაჯამოთ კიდევ ერთხელ რა რჩევას და რეკომენდაციებს მისცემდით ჩვენ მსმენელს, თუნდაც ვისაც ახლა აქვს ეს პრობლემა, პარკინსონის დაავადება და ზოგადად რა უნდა გავითვალისწინოთ ამის შესახებ და ამის შევაჯამოთ რევანდე ჩვენ. დავითირჩევა დროულად მივმართოთ ექიმს შესაბამისი სიმპტომების გამოვლენისთანავე, იმიტომ რომ რაც უფრო დროულად არის მკურნალობა დაწყებული, მით უფრო ეფექტურია და ასეთი ადამიანების საზოგადოებისგან იზოლაციისგან თავი უნდა შევიკავოთ. მაქსიმალური პირობები უნდა შევქმნათ ოჯახში, სამსახურში, ნებისმიერ გარემოში მათი სრულფასოვანი ცხოვრების შენარჩუნებისათვის. ასეთ ადამიანებს მართლა თანადგომა დახმარება სჭირდებათ. გასაგებია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემაზე ჩაგვერთვეთ და ჩვენს მსმენელს მიაწოდეთ საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია. დაგემშვიდობები და ჩვენ შევახსენებთ მენელსო ჩვენ საუბრობდით პარკინსონის დაავადების შესახებ, ზოგადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა და მკურნალობა. ამ და სხვა კითხვებს პასუხობდა ჯერ ჰოსპიტალის ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ექიმი ნევროლოგი მიხეილ გოგიაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო მიხეილ, დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ნახვამდის ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.